აჰა. გე ვარ ჯარისკაცი. ხო, კიდე რა უნდა ვთქვა, ლულა რო ცხელდებოდი, ეს ზემოდან ქონდა ეს გაკეთებული, რომ ხელი ამაზე ჯარისკაცს არ მოეკიდა და არ დაეწვა. კი იცავდა, მაგრამ ეს არის ძალიან მაგარი ესეთი სქელი რკინისგან გაკეთებული. კიდეც უარ გაღუნულიყო რაღაცა და სიმძიმეს ეს ესაძლევდა. მოკლედ, ჭიდი დაუყენე საკმაოდ ისე სამი ზნი აქვს ესეთი, აწერია 20. ანუ ეს არაფერს არ ანიშნავს, ერთი არის ძალიან ვიწრო, ცოტა განიერი. და წინაც კორა არის დაცული რკინაში ზის და არანაირად არა ჰორიზონტალურად რეგულირდება, ეგ რო შეხედოთ აი ამაში, ჰორიზონტალურად რეგულირდება, ვერტიკალურად არა. მოკლედ ნახოთ აბა ვაფშე თუ გავარტყავ თუ რა ვიცი, რას ვიზავ, შეხედეთ. შპაგინის სულო და სუომის სულო გამარტყმევინე. გასწორებული ამითი ტყვი არ არის გასული, ყველა შემთხვევაში სულ მაზუთიანი იყო, რაც ამოვიღეთ იმიდან. მოკლედ მეგობრებო, ტყვიას თვითონ ნემს ვარტყავს.